მოგესალმებით მეგობრებო. მოვიცალე რომ გავაკეთოთ ლაივი. და მალე გვაქვს რა თქმა უნდა ახალთვარება და მზის დაბნელება და ამაზე კიდევ წინასწარ უნდა გაგაფრთხილოთ. რა გველის, როგორ მოვემზადოთ, რა დავუშვათ. შეიძლება რა არ შეიძლება 29 მარტს, ხო? საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი დღეა. დავანთოთ პალოსანტო წმინდა ხე. გაიწმინდა საუბარი. მეგობრებო, წინა ლაივშიც ვახსენებდი ამას. ვართ დაბნელებების კორიდორში. დაბნელებების კორიდორი სტანდარტულად არის ხოლმე წელიწადში ორჯერ, 2 მთვარის და 2 მზის, ხო? მზის და მთვარის დაბნელებები რომ არის, ანუ ეს დაბნელებების დერეფანი, ხო, დაბნელებების კორიდორი. ამ პერიოდში მომატებულია შფოთიანობა, მომატებულია კონფლიქტურობა და ეს არის პერიოდი საკმაოდ მძიმე ემოციურად. შესაბამისად, ეს პერიოდი 29 მარტის ჩათვლით გვაქვს, ხო? მე გირჩევთ ყველას მედიტაციებს, გირჩევთ თვით დაკვირვებას თქვენს ემოციებზე, იმიტომ რომ დაბნელებების პერიოდი გვეხმარება ის არაცნობიერი პროგრამები, თუნდაც შიშები, თუნდაც ის ნეგატიური აზრები, დასამუშავებელი მხარეები, ყველაფერი ესე იგი ამოვიდეს წინა პლანზე, რომ ჩვენ ეს ყველაფერი დავინახოთ იმისთვის, რომ მერე დავამუშავოთ. ამიტომ დაბნელებების პერიოდში მე ადრეც თქვი მახსოვს, დაბნელებების პერიოდში ყველა ადამიანი ავლენს თავის რეალურ სახეს. შესაბამისად, შეგიძლიათ რომ დააკვირდეთ თქვენ თავსაც, სხვა ადამიანებსაც, საკმაოდ საინტერესო პერიოდია ახლა, თუმცა არ არის მარტივი პერიოდი, რომ გავითვალისწინოთ სხვა პლანეტარული ტენდენციებიც, ხო? მერკური გვაქვს რეტროგრადული 6 აპრილის ჩათვლით, ვენერას რეტროგრადულობა გვაქვს 12 აპრილის ჩათვლით, შესაბამისად ტექნიკა თუ ჭედავს, ბრუნდებიან, ყოფილები ბრუნდებიან, ხალხი წარსულიდან გაქვთ ტრიგერები და ფლეშბექები წარსულზე, ეს ყველაფერი გამოიწვია არა მხოლოდ დაბნელებებმა, არამედ ამ რეტროგრადულობამ ვენერას და მერკურის, რომლებიც თავისთავად არის პირადი პერსონალური პლანეტები, შესაბამისად ყველა ადამიანზე ასე თუ ისე ექნება გავლენა. შესაბამისად, საკმაოდ საინტერესო პერიოდია, ეხლა არანაირი წამოწყებები არ ვარ გამეგობრებო საერთოდ 12 აპრილის ჩათვლით, არ ვარ სერიოზული წამოწყებები, ფინანსური დაბანდებები, ხო, სანამ ის რეტროგრადულობა გვაქვს. თუ დავუშვათ ოპერაციების გადადება შეგიძლიათ, ხო, და არ არის საჩქარო, ხო, გირჩევთ რომ ამ პერიოდის გასვლის მერე გაიკეთოთ ეს ყველაფერი და მოგზაურობასაც გირჩევთ უფრო 12 აპრილის მერე. ეს რეტროგრადულობა მთლიანად რომ მორჩება, ხო, და ეს დაბნელებებიც რომ ჩაივლის. საკმაოდ საინტერესო პერიოდია ახლა ნამდვილად, ბევრი დრამა წამოვიდა წინა პლანზე, ჯერ გვქონდა ესე იგი ტრამპის და ზელენსკის კონფლიქტი. ეხლა არის, ეხლა ვინც ადევნებს ჰოლივუდის ნიუსებს თვალს, ეხლა ჰეილი ბიბერის, სერენას და ჯასტინის დრამები წამოვიდა, მოკლედ ეს რამდენიმე დღეა. მოკლედ, სანამ არ იქნება, ესე იგი 29 მარტი და არ დასრულდება ეს დაბნელებების კორიდორი, კიდევ შეიძლება რამდენიმე კონფლიქტი მასშტაბური წარმოვიშვას. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო პერიოდია და როგორც უკვე აღნიშნე, ეს არის კონფლიქტური პერიოდი, მაგრამ ამ პერიოდში სიმართლე მჟღავნდება ხოლმე. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ის ყველაფერი ხო, ანუ რაც ხდება თუნდაც ამ სელებრიტების დრამებზე, რომ დავაკვირდეთ რაღაცების სიმართლეც არის. იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში რაც ფარულია ხოლმე, ის ხდება უკვე ყველასთვის ნათელი, ანუ გამოდის სააშკარაოზე ამ დაბნელებების პერიოდში. ამიტომ არის საბედისწერო და ფატალური პერიოდი ბევრი ადამიანისთვის ხოლმე როგორც წესი, ხო? შესაბამისად, რას არ ვაკეთებთ 29 მარტს, ხო? ანუ 29 მარტს გვაქვს, მეგობრებო, მზის დაბნელება და ეს დღე დაასრულებს ამ დაბნელებების დერეფანს, რა დერეფანშიც ჩვენ ვართ დიდი ხნის განმავლობაში და ზოგს წნევები აქვს, ზოგს ძილიანობა, ზოგს უძილობა,
ზოგს გულზე პრობლემები დავუშვათ ხო, ანუ სერიოზული ფიზიოლოგიური პროცესები წავიდა ახლა ადამიანების სხეულში. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი ამ დაბნელებებზე ხო, ამ ტრანსფორმაციულ ენერგიებზე რეაგირებს. შესაბამისად, თქვენ თუ ან თავის ტკივილები გაქვთ, ან შფოთიალობა მომატებული, ან დეპრესიული ფონი, ეს ყველაფერი გამოიწვია სწორედ ამ დაბნელებების კორიდორმა, მეგობრებო. რა გავითვალისწინოთ, ხო? პირველ რიგში დაბნელებები გვაქვს ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, მეგობრებო. ეხლა ხანს რამდენიმე დღის წინ გქონდა კიდეც მზე რომ შევიდა ვერძში, გქონდა ეგრეთ წოდებული ასტროლოგიური ახალი წელი, იმიტომ რომ ვერძი მოგეხსენებათ არის პირველი ზოდიაქოს ნიშანი და საერთოდ იწყებს ზოდიაქალურ წრეს. შესაბამისად, როდესაც მზე შედის ხოლმე ვერძში, გვაქვს მაშინ ასტროლოგიური ახალი წელი. ანუ ჩვენ დავიწყეთ ასტროლოგიური ახალი წელი, ხო? მზეც და მთვარეც შეერთდება და მოხდება ზუსტი დაბნელება 29 მარტს. განვიხილოთ, ხო? ვერძი არის ყველაზე დინამიური, ყველაზე მიზანდასახული, კარდინალისტი ნიშანი. შესაბამისად, ძალიან კარგი დღე იქნება თქვენი ფაქტობრივად ახლა მთელი წლის თუ არა, ნახევარი წლის გეგმების ჩამოსაწერად, ხო, რა მიზნები გაქვს დავუშვათ, აი თქვენ თავთან რომ დაждდეთ თუნდაც ჩამოწერაც არ არის აუცილებელი, უბრალოდ თქვენ თავთან რომ გაიაროთ ეს. რომ რა გეგმები გაქვთ, რა მიზნები გაქვთ, ხო? განსაკუთრებით ვინ იგრძნობს აი ამ დაბნელებას, ხო? ვინც არის ვერძი, სასწორი თხისრქა კირჩხიბი და ასევე აი ამ ნიშნების გავლენა, ვისაც აქვს პირად რუკაში, ხო? მზე, მთვარე, ვენერა, მარსი, მერკური, ასცენდენტი ამ ნიშნებში, ხო? იმიტომ რომ ეხლა კარდინალურ ნიშანზე ხდება ეს დაბნელება, ხო? მზე და მთვარე ორივე გვექნება ვერძში. შესაბამისად, ეს არის საკმაოდ მგრძნობიარე პერიოდი განსაკუთრებით ვერძებისთვის, რა თქმა უნდა და მე მოვუწოდებ ვერძებს, რომ მეტად შეიკავონ თავი ამ დღეს, ხო? იმიტომ რომ აი ეს კონფლიქტურობა და ეს ტემპერამენტი შეიძლება ერთბაშად მოაწვეთ და განსაკუთრებით კიდევ ვისაც აქვს მთვარე ვერძში, აი განსაკუთრებით თუ იცით თქვენი პირადი რუკა და იცით რომ ეს მთვარე გაქვთ, ჯობია რომ ამ დღეს მაქსიმალურად მშვიდად შეხვდეთ. ესე იგი, პირველი რეკომენდაცია ვთქვით, მაქსიმალურად ვფიქრობთ ჩვენს მიზნებზე. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა ახალი წამოწყებები იმ დღეს არ ვარქა, უბრალოდ შეგიძლიათ რომ თქვენს თავთან ჩამოყალიბდეთ ვინ ვარ მე, ხო? ანუ ვერძი არის პირველი სახლი ასტროლოგიაში, ხო, ასცენდენტი, ესა ჩვენი პოზიციონირება, აი რომ ვიბადებით საერთოდ ამ პლანეტაზე მე, ანუ ეს მე კონცეფცია, ხო, ასტროლოგიაში პირველად შემოდის, არა ლომით ზოგს როგონია, არამედ ვერძით. ვერძი არის მე კონცეფცია საერთოდ ასტროლოგიაში. შესაბამისად, ვინ ვარ მე და რა მიზნები მაქვს მე, ხო? აი ეს არის მთავარი თემა, რაზეც უნდა დაფიქრდეთ თქვენ 29 მარტს. იმისთვის რომ შემდეგი 6 თვის განმავლობაში თქვენ გქონდეთ საშუალება რეალიზაციის, ანუ შემდეგ დაბნელებებამდე, ხო? გქონდეთ თქვენი მიზნების რეალიზების საშუალება. შესაბამისად, 29 მარტი საკმაოდ კარგი დღეა იმისთვის, რომ ყველა დავფიქრდეთ, ვინ ვართ ჩვენ და რა მიზნები გვაქვს, ხო? ვინაიდან ეს არის ყველაზე მიზანდასახული და მომენტებში მიზანსტრაფულიც ზოდიაქო, ხო? ვერძი. ვერძში რომ ხდება ეს დაბნელება, ყველა ადამიანში ცოტა ეს ვერძული მე უნდა მოვნახოთ და მივხვდეთ რომ ჩვენ გვაქვს პოტენციალი იმისთვის რომ ჩვენი მიზნები გქონდეს პირველ რიგში და შემდგომში მივახციოთ ამ მიზნებს. ამიტომ მიზნების ჩამოყალიბების კუთხით, ხო, და ეს მეს კონცეფცია რომ წინა პლანზე წამოვწიოთ, ამისთვის მშვენიერი დღეა. რისთვის არის ახლა 29 მარტი ცუდი დღე? რა ხდება ეს თქვენ ხედავთ ამ ფეერვერკებს თუ ჩემთან დაეხატა ხალხო დამიწერეთ რა ხდება არ ვიცი პირველად ქნანო წეღან დაეხატა რაღაცა ისინი ფეერვერკები თქვენთან ჩანდა თუ ჩემთან ჩანდა მარტო არ ვიცი ეკრანზე დამიწერეთ მეგობრებო და გავაგრძელოთ მოკლედ საოცრებები ხდება ეს ტექნიკაზე მერკურის რეტროგრადულობა რო გვაქვს აი რაღაცა კაზუსი მქონდა რამდენიმე დღის წინ რომ ერთ ადგილას გამოვიძახე ტაქსი და საერთოდ სხვა ადგილი მონიშნა აპლიკაციამ. ანუ საოცარი კაზუსები ხდება ეხლა, ამიტომ თქვენც თუ მგზავრობთ აქტიურად, გადაამოწმეთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს მერკურის რეტროგრადულობა რო გვაქვს თანამ დაბნელების პერიოდში,
ნამდვილად აი არის მსგავსი კაზუსები და აი ეხლაც უცბად საუბრობდი და რაღაცა პირველად ხნა Facebook-მა, აი რამდენი წელია ლაივები მაქვს და პირველად ხნა ესე იგი დაბნელებებზე და მე ეს კონცეფციაზე რომ საუბრობდი უცბად რაღაცა ის იყო ფეიერვერკები დაეხატა, მოკლედ საოცრება. გვისმენენ ხალხო, გვისმენენ. მოკლედ. ნუ ეს ხუმრობით. გავაგრძელოთ. რა არ შეიძლება ამ დღეს, ხო? რა შეიძლება ეს განვიხილეთ უკვე, ხო? და ვინც ახლა შემოვიდა, საუბრობს დაბნელებებზე და მზის დაბნელება გვაქვს, მეგობრებო, 29 მარტს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. შემდგომში ჩანაწერს შევინახავთ და შეგეძლოთ რომ გადაახვიდეთ და თავიდან ნახოთ. რა არ შეიძლება ამ დღეს? არ შეიძლება კონფლიქტები, სერიოზული შენაძენები, სერიოზული წამოწყებები, კონტრაქტზე ხელის მოწერა, არ არის კარგი მაინც მგზავრობა, ხო? არ არის კარგი ოპერაციები, ხო? შესაბამისად ეს გავითვალისწინოთ, ხო? 29 მარტზე. მნიშვნელოვანი დღეა და მე შედარებით, აი აპრილი რო დადგება უკვე, მართლაც ამოვისუნთქებს და საერთოდ სხვა ენერგიებში შევალთ, იმიტომ რომ ეს მარტის თვე მართლაც აი როგორც დეკემბერში მე გავთხილებდით, ხო, ვინც ნახეთ ჩემი 2025 წლის პროგნოზი, მართლაც турბულენტური თვე იყო და აი ბევრი მწერდით კიდეც და თუნდაც კონსულტაციაზე განვიხილავდით, აი რაოდენ რთულად გადაჰქონდა ზოგს ეს დაბნელება ზოგს, აი საერთოდ საოცარი შფოთიანობა ქონდა და სერიოზული სიმპტომები და შემდგომში მედიკამენტოზური ჩარევაც კი დასჭირდათ. ანუ იმდენად მათი ფსიქიკა მოწყვლადი გახდა ამ პერიოდში. ანუ ეს ნორმალურია დაბნელებების დროს რომ ხდება რეალურად, ხო? უბრალოდ კარგი არის რომ თქვენ იყოთ ინფორმირებული და წინასწარ შეემზადოთ ფსიქოლოგიურად, რომ არ არის დაუშვათ მარტივი პერიოდი ახლა და მაქსიმალურად შევეცადოთ რომ წვრილმანებზე არ ვიდარდოთ, დავუშვათ, ხო? მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ეს შინაგანი ჰარმონია და სიმშვიდე და კარგია მედიტაციები, ასევე კარგია ლოცვებიც ეს პერიოდი, ხო, ეს ნეგატივი დაგროვილი რომ გავიდეს. ამიტომ ვისაც ასევე გაქვთ ეს მომატებული შფოთიანობა, კარგი არის რომ გაიგნოთ მედიტაციები თუნდაც, ხო? მოვუსმინოთ მანტრებს თუნდაც, ხო, ან კლასიკურ მუსიკას დავუშვათ. მაღალ ვიბრაციულ მუსიკას, იმისთვის რომ ფსიქიკა დამშვიდდეს, ხო? მე თან კომპიუტერითაც ვარ, ხან ტელეფონით არ მიჩნევს მეგობრებო კითხვები და შეგიძლიათ დაწეროთ თქვენი კითხვები და აი კი ბატონო გამოჩნდა შედარებით კითხვები. კი ჩანდაო, ხო? აი თქვენთანაც ჩანდა. ამ მომენტს აუცილებლად ამოვჭრით მე, ანუ საოცრება იყო, ანუ პირველად გააკეთა მსგავსი რამ Facebook-მა, მე ეს კონცეფციაზე ვსაუბრობდი და უცბად ფეიერვერკები. მშვენიერია. აჰა. ესე იგი ეს მერკურის რეტროგრადულობა თან დაწერეთ მეგობრებო, აი ვის ცხოვრებაში დაბრუნდნენ, ან ყოფილებიან ხალხი წარსულიდან დავუშვათ, ხო? ან ვის უჭედავს ტექნიკა დაწერეთ თან აი თქვენი გამოცდილება გაგვიზიარეთ და ვინ როგორ გაიარა ეს დაბნელების პერიოდი, ანუ ჯერ კიდევ დაბნელებების პერიოდში ვართ, მაგრამ მაინც, ანუ ვინ როგორ გადიხართ, ვინ როგორ უმკლავდებით თქვენს ემოციებს. დაწერეთ კომენტარებში, შემდგომში წავიკითხავთ და ვფიქრობ ეს გამოცდილების გაზიარება საკმაოდ საინტერესო იქნება, ხო? იმიტომ რომ ყველა ინდივიდუალურად რეაგირებს მაინც აი ამ დაბნელებებზე. ვინაიდან ახლა გვიან ჩავერთე, ხო? ანუ დაკავებულობის გამო დღეს გქონდა სარკისებრი თარიღი, ну ჯერ კიდევ გვაქვს, მაგრამ უკვე პრინციპში მალე გადაცდება 12-ს. მოკლედ 25 მარტი 2025 ეს სარკისებრი თარიღი გქონდა და პრინციპში შეიძლებოდა დღესაც რომ გაგვიკეთებია დავუშვათ მანიფესტაცია ან სრული ჩაფიქრება, ხო? პრინციპში ჯერ კიდევ დრო გაქვთ რამოდენიმე წუთი და შეიძლება რომ ეს გაკეთდეს, თუ არა და შეიძლება მერე გააკეთოთ უკვე 29 მარტს, რომ აი თქვენ თავთან რომ განმარტოვდებით და რომ გავაკეთებთ აი ამ ფსიქოანალიზს ვინ ვარ მე და მე კონცეფციას რომ წამოვწევთ, შეიძლება სრულის ჩაფიქრება. ოღონდ, როგორც უკვე ვთქვი, ვინაიდან ეს არის დაბნელება, ხო? დაბნელება არის საკმაოდ საბედისწერო.
ამიტომ მნიშვნელოვანია რომ სწორედ გავაკეთოთ. კერძოდ ნეგატიური ფორმულირებების გარეშე. ანუ მე არ მინდა რომ ეს დამემართოს და მე არ მინდა რომ ეს მოხდეს, ასე არა, ხო? უკვე საუბრობთ პოზიტიური ფორმულირებით, რომ აი მე მინდა მქონდეს ეს ან აწმყო დროში, ხო? მეორენაირი ვერსიაც არის. მე მაქვს ეს, ხო? დავუშვათ, მე ვარ წარმატებული, მე ვარ ბედნიერი და ასე შემდეგ. შეიძლება ეს ყოველივე რომ გაკეთდეს. ამიტომ ნეგატიური ფორმულირებები, ხო და ეს ფრაზა არ, ეგ სიტყვა არ უყვარს სამყაროს. კი, გვაჩვევენ ბავშვობიდან სიტყვა არის, მაგრამ სამყარო არ უყვარს სიტყვა არ. აი ასე. ვჩდებით თავისუფლები სამყაროსგან და შემდგომში ეს მატრიცაც ცდილობს ჩვენს დაპროგრამებას და შეზღუდვას, მაგრამ ეს უკვე სხვა ვიდეოს თემაა. ლილიტი მორიელში მყავს. ახლა საინტერესო კი ბატონო, მალე შევა მეგობრებო ლილიტი მორიელში, ხო, 9 თვით. მარტის ბოლოს. შესაბამისად, ვისაც ლილიტი გაქვთ მორიელში პირად რუკაში, ამას ქვია ლილიტის დაბრუნების ციკლი. ანუ 9 წელიწადში ერთხელ ხდება ხოლმე, კერძოდ ეს არის ზუსტად რომ გითხრათ, 8.88 მათემატიკურად გამოთვლილი. მაგრამ ვამრგვალებთ ხოლმე ასტროლოგები და ვამბობთ 900, ხო? ნუ ეხლა 8.88, ანუ დაახლოებით 9 წელი გამოდის. 9 წელიწადში ერთხელ ყველა ადამიანს აქვს ლილიტის პერიოდი, შავი მთვარის პერიოდი. და სხვათა შორის მე გეგმავ გავაკეთე მაგაზე ცალკე ვიდეო, საკმაოდ საინტერესო თემა, იმიტომ რომ ჰოლივუდში არსებობს ეს კლუბი 27, ხო? ანუ მესამეჯერ ვისაც დაუბრუნდა შავი მთვარე და შემდგომში ცნობადი სახეები რომ გარდაიცვალნენ ამ პერიოდში. მოკლედ ხშირად ხდება ხოლმე ასე რომ აი შავმა მთვარემ შეიძლება ეს გამოიწვიოს, რა თქმა უნდა, ხა გარდაცვალება. თუმცა ყოველთვის არ ხდება ასე, რა თქმა უნდა. თუ ადამიანს თავისი შავბნელი ჩრდილოვანი მხარე არ აქვს დამუშავებული, მხოლოდ მაგ შემთხვევაში შეიძლება ასე გამოვლინდეს. მხოლოდ მაგ შემთხვევაში. ხო, თუმცა საინტერესოა რომ აი ეს კლუბი 27 ნამდვილად არსებობს და ისეთი საინტერესოა რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ლილიტი ბრუნდება მესამედ, ხო და ეს მესამე დაბრუნება შავი მთვარის ცხოვრებაში როგორც წესი უფრო რთულია ხოლმე ვიდრე პირველი ორი. და ვის შეეხება ეს ლილიტი მორიელში? რა თქმა უნდა მორიელებს შეეხება, რა თქმა უნდა ვისაც პირად რუკაში აქვს მზე, მთვარე, ვენერა, მარსი, მერკური ან ასცენდენტი მორიელში, მათ შეეხება განსაკუთრებით, ხო? და ვისაც ლილიტი აქვს მორიელში პირად რუკაში, აი ამ ადამიანებს დაეწყებათ უკვე ისეთი სტუნებების პერიოდი, ასე ვთქვათ, ლილიტი არის მაცდური, შეიძლება ასე ითქვას, ხო? და ის ამოწმებს, რამდენად მყარია თქვენი ფსიქიკა და რამდენად დამუშავებული გაქვთ ეს თქვენი ჩრდილოვანი შავბნელი მხარეები. ვისაც დამუშავებული აქვს, უფრო მარტივად გაივლიან ამ პერიოდს, ვისაც არა, მერე შეიძლება გამოვლინდეს აი სხვადასხვა პრობლემების სახით. გააჩნია კიდევ მე რამდენი სახში გაქვს დავუშვათ ეს ლილიტი და რა ასპექტირებებს აკეთებს, ხო? და მთლიანობაში რუკასაც აქვს ხოლმე გავლენა. თევზებზე გვითხრით, ხო, ეხლა თევზებისთვის, ქალწულებისთვის, მშვილოსნებისთვის, ტყუპებისთვის კიდევ ესე იგი რამდენი ნიშანია, ვერძისთვის, სასწორისთვის, თხისქისთვის, კირჩხიბისთვის, აი ფაქტობრივად ყველა ჩამოვთვალე, ხო? ამ ნიშნებისთვის არ არის მარტივი პერიოდი განსაკუთრებით. რატომ? იმიტომ რომ დაბნელებები აი ზუსტად აი ამ ნიშნებს ეხება, ხო? კარდინალური და მუტაბელური ხარისხის ნიშნებს შეეხო ეხლა წლევანდელი დაბნელება. შესაბამისად არ არის მარტივი. თქვენთვის, ხო, ვისაც ამ ნიშნების გავლენა გაქვთ, ან ვისაც მზე გაქვთ ამ ნიშანში, ხო, ანუ მზის ნიშანი ნიშნავს უკვე ზოდიაქოს ნიშანს. თუმცა, რა თქმა უნდა, ყოველთვის პერსონალურ ტრანზიტებს გააჩნია შეიძლება უფრო გააუარესოს მდგომარეობა, ან პირიქით დააბალანსოს, ხო, გააბათილოს. ამიტომ ეს მაინც ინდივიდუალურია. კი ბატონო, ეხლა სხვადასხვის ვენერა ნეპტუნის შეერთება გვაქვს საკმაოდ ცოტა დეპრესიული პერიოდია, მაგრამ მე გირჩევთ რომ ეს ასპექტი რომ არის ხოლმე, კარგია დავაკვირდეთ ჩვენს სიზმრებს, იმიტომ რომ ეს ნეპტუნის შეერთება ყოველთვის აი ერთგვარ წინასწარმეტყველურ
სიზმრებს იძლევა ხოლმე. რომ გვაქვს ან მარსი ნეპტუნის შეერთება, ან ნეპტუნის, ან ვენერა ნეპტუნის. ეხლა გვაქვს ვენერა ნეპტუნის შეერთება, მეგობრებო. საკმაოდ, ეხლა სასწავლო ურთიერთობების კუთხით, რა თქმა უნდა, უფრო გაზრდილია მუზა, ხო? ხელოვან ადამიანებში, თუმცა დეპრესიულობაც იცის ნეპტუნმა, ამ შემთხვევაში და მერკური ნეპტუნის შეერთებაც გვაქვს. მოკლედ, საკმაოდ რომანტიული პერიოდია, მეგობრებო, მაგრამ სანამ ეს დაბნელებებია, რა თქმა უნდა, ახალი ურთიერთობების დაწყებას არავის არ გირჩევს. ჩაიაროს, მეგობრებო, ჩაიაროს ამ თვემ, აი საკმაოდ ტურბულენტური თვე იყო, როგორც გავთხილებდით, ისე მოხდა. აპრილი არ იქნება კიდევ ასე მძიმე, როგორც ეს თვე გქონდა. ამიტომ ჩაიაროს ახლა ამ თვემ, მშვიდობიანად ყველასთვის და შემდგომში უფრო სხვა ენერგიებში შევალს და ეს ტურბულენტურობაც დამწყნარდება განსაკუთრებით 12 აპრილის მერე. ამიტომ ეხლა თქვენს ინტუიციას მიენდეთ, მეგობრებო. შეეცადეთ რომ თლად აყვებით აი ამ თუ დეპრესიულ შლეივს ნეპტუნმა რაც იცის, ხო? კარგი არის მედიტაციები, კარგი არის სულიერი პრაქტიკები, თვით შემეცნება, თვით ჩაღრმავება, ეს ნეპტუნის შეერთებები რო გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს მეექვსე გრძნობაც გააქტიურებული იქნება, ხო? ვიღაცისთვის მესამე თვალიც, კი ბატონო. შესაბამისად, მაქსიმალურად დააკვირდით თქვენ სიზმრებს და იმ ინტუიციას, ხო, იმ ინტუიციურ დავუშვათ წინასწარ მეტყოლებას, რაც გექნებათ ამ პერიოდის განმავლობაში. იმიტომ რომ გვაქვს, ასეთი მაჩვენებელი, რომ შეიძლება შემდგომში სიზმრები ახდეს კიდეც. ამიტომ თქვენს არაცნობიერს ამ შემთხვევაში მაქსიმალურად დააკვირდით და მოусმინეთ. ამისთვის კარგია სუნთქვითი პრაქტიკები, კარგია განმარტოების პრაქტიკა და როგორც ფსიქოლოგიაში არის თვით რეფლექსია. სიზმარი ისეთებს ვხედავ, ხო? კი, აი სხვა შორის ბევრ ადამიანს უხდება მე სიზმრები ხოლმე და სიზმრების კონცეფცია საკმაოდ საინტერესოა და მრავალი შრისგან შედგება. ეს საკმაოდ მისტიური მოვლენა შეიძლება ასე ითქვას და ბოლომდე მეცნიერებსაც არ აქვთ შესწავლილი, სხვათა შორის. პრინციპში გაუჭირდებათ კიდევ შესწავლა, იმიტომ რომ ისინი ფიზიკური პლანიდან აკვირდებიან, ხო, 3D რეალობიდან და სიზმარი უკვე ასტრალურ შრეებში გადის და ეხლა ასტრალური შრე თუ არ იცი, ვერ გაიგებს სიზმრის კონცეფციას. ეს ძალიან ისეთი ღრმა თემაა ნამდვილად. წლებია ვამუშავებ მორილის უარყოფით თვისებებს, მზეც და ლილიტიც მორელში მყავს, კი ბატონო, მშვენიერია, კი უნდა დავამუშაოთ ჩვენი ლილიტის ნიშნის ჩრდილოვანი მხარე. ვისაც რა ლილიტი გაქვთ, იმ ნიშნის ჩრდილოვანი მხარე უნდა დავამუშაოთ აუცილებლად, მეგობრებო, ეს ყველა შეეხება. ხო, მეგობრებო, ვინც არ იცის, აპრილის თვემდე გვაქვს 40%-მდე ფასდაკლება ყველა სერვისზე, ერთსათიანი ონლაინ კონსულტაცია, ანუ გასაუბრება პირადად ჩემთან, პირადი რუკის ანალიზი, ბედის მატრიცის განხილვა, ნუმეროლოგია, სინასტრია, ანუ თავსებადობა პარტნიორთან, მოკლედ, ბევრი საინტერესო სერვისი გვაქვს, აი ამ სერვისების ჩამონათვალი შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს გვერდზე, ან თუ ვერ ნახავთ, შეგიძლიათ მოგწეროთ და ადმინები ჩაგიგდებენ სერვისების ჩამონათვალს თავის ფასდაკლებული ფასებით. ამიტომ, ვისაც რა სერვისის შეკვეთა უნდა და ხო, აი დავუშვათ 1 წლის პროგნოზი, 1 წლის კალენდარი, თარიღის გამოთვლა, ხო, სასწავლო რუკა, ფინანსური რუკა, პროფესიული რუკა, ბევრი სერვისი გვაქვს, მოკლედ. ამ ყველაფრის შეკვეთა თუ გინდათ, 40%-მდე ფასდაკლებით მოასწარით, მეგობრებო. 31 მარტის ჩათვლით გვაქვს, მეგობრებო, ეს აქცია და მოასწარით. შესაკვეთად უნდა მოგწეროთ პირადში. და კიდევ კონსულტაციაზე ჩაწერა, ვისაც აინტერესებს, ჯერჯერობით გვაქვს თავისუფალი ადგილები, მეგობრებო, კვირის ბოლომდე. უბრალოდ საათის შეთანხმება წინასწარ ხდება და თუ ერთსათიან ონლაინ კონსულტაციაზე გსურთ ჩაწერა, ანუ ონლაინ გასაუბრება ჩემთან, ხო? და იმ თემების ჩემთან გავლა, რაც გაინტერესებდათ ამდენი ხნის განმავლობაში და კითხვები გაქვთ,
უნდა ჩაეწეროთ კონსულტაციაზე და ეს როგორ ხდება? უნდა მოგწეროთ მეგობრებო პირადში, აი კონსულტაციაზე მინდა ჩაწეროთ და ადმინები მოგწერენ რა თარიღები, რა საათები არის თავისუფალი. და შემდგომში შეიძლება შევთანხმდეთ. თუ ხართ დაუშვათ ან ამერიკაში, ან კანადაში და გვიან ღამე გაწყობს, თბილისის დროით გვიან ღამე, არ არის პრობლემა, მაგ დროსაც გვაქვს ხოლმე კონსულტაციები გვიან ღამე. მეგობრებო, ან დილითაც შეიძლება, ანუ შეთანხმებით არის ყოველთვის დრო. ამიტომ ამაზე წინასწარ ვთანხმდებით. და მოდის კითხვები კიდევ როდის იქნება ფინანსური ჩხრებიო. მეგობრებო, ველით მარტის ბოლომდე უნდა ჩამოვიდეს ჩვენი ფინანსების მოსაზრდი ჩხრები. წინა პარტია, აი ფაქტობრივად რამდენიმე დღეში გაიყიდა უკვე, იმიტომ რომ წინასწარ გადადებული ქონდათ და ვისაც წინასწარ ქონდა გადადებული, ფაქტობრივად მეორე დღესვე მივაწოდეთ. ამიტომ გადადება თუ გინდათ, მეგობრებო, ფინანსების მოსაზრდი ჩვენი ჩხირების, ხო? აი, ასე გამოიყურება ხელნაკეთი, ჩხირია ბუნებრივი, უნდა მოვუკიდოთ აქ ცეცხლი და შემდგომში ეს კვამლი, აი ბოლომდე უნდა ჩაიწვას ეს ჩხირი, მეგობრებო, და საოცარი შედეგები აქვს. აი 10 ცალი წაუღიათ, მე დაბრუნებულან და 30 წაუღიათ, 60 წაუღიათ, 100 ცალიც მიაქვთ ხოლმე მერე, ხო? ანუ იმდენად კარგი შედეგი აქვს ნამდვილად. უბრალოდ სწორი გამოყენება გინდათ, ბოლომდე უნდა ჩაიწვას. და შეიძლება რომ დავუშვათ აი ფინანსური აფირმაციებიც თქვათ აი ამ პროცესში. ამიტომ სწორი გამოყენების შემთხვევაში ნამდვილად აქვს ხოლმე ძალიან კარგი ეფექტი და ძალიან კარგი შედეგი. პალო-სანტო წმინდა ხე გვაქვს ახლა მეგობრებო მარაგში, სეიჯების მარაგი ამოიწურა, მერე გვექნება, სავარაუდოდ აპრილის ბოლომდე იქნება უკვე ეგ სეიჯების ახალი პარტია. რაც შეეხება კომპაქტურ ტიმპერატურულ თასებს ველოდებით უნდა ჩამოვიდეს მალე და ტრადიციულად მეგობრებო დავუკრავ და დაწერეთ რომელ ჩაკრაზე იქნავთ ვიბრაციას. ეს ტიმპერატურის თასიც მალე ჩამოგვივა ასეთი კომპაქტური ზომის მეგობრებო მარტის ბოლომდე ველით. და ხო, ვინც ახლა შემოხვალით მეგობრებო, საუბრობდით მზის დაბნელებაზე, რომელიც გვაქვს 29 მარტს, თავისი რეკომენდაციებით და პრინციპში აპრილისთვის ენერგიებსაც შევეხეთ. ახლა რა ნიშნებს აქვს ენერგიის დაქვეითების პერიოდი, ხო? სასწორი და კურო. სასწორებს და კუროებს აქვთ ენერგიის დაქვეითების პერიოდი, ამიტომ კარგი არის რომ დაისვენოთ მეტი კუროებო და სასწორებო. ეს იქნება დაახლოებით 20 აპრილამდე ენერგიის დაქვეითების პერიოდი. და რა თქმა უნდა, მეგობრებო, შევინახავთ ამ ლაივს. აი, აქედანაც ვნახავ, აბა რამეს კითხვა თუ არის მე მაქვს 2 რუკა, მაგრამ მაინც მინდა გავაკეთო, საინტერესო იქნება. კი ბატონო. აჰა. ნუ, პრინციპში, ბევრი კითხვა მეორდება. მეგობრებო, ვინც ახლა შემოხვედით, ჩანაწერს შევინახავთ და შეძლებთ რომ ნახოთ უპრობლემოდ. და მოასწარით აპრილამდე გვაქვს 40%-მდე ფასდაკლება ყველა სერვისზე.